მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ კორონავირუსის სირგლივ განვითარებულ მოვლენებზე. შევეხებით გუშინ 18 მარტს მომხდარ ფაქტს, როცა ახალციხის კლინიკა იმედში 27 წლის ქალი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით აიცრა. დაახლოებით 30 წუთში ისუდად გახდა, მას ანაფილაქსიური რეაქცია განუვითარდა, ესეთი ალერგიული ფონი. ეს არის ის შემთხვევა, რომელზეც წესით უნდა საუბრობდნენ ჩვენს გადაცემაში მედიკოსები ან მინიმუმ სახელმწიფო უწყება, თუმცა დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი ფეთქა როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სამცხე-ჯავახეთის განყოფილებამ, ასევე ადგილობრივმა სამცხე-ჯავახეთის გუბერნიამ. ანუ არავინ არ გამოთქვა სურვილი, რომ გადაცემაში ჩართულიყო, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ ბუნდოვანია ეს პროცესი. ამიტომ ის გადაგვჩენია, რომ ვისაუბროთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება არასამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ქალბატონ ცირა მისხიშვილი. მოგესალმებით ქალბატონ ცირა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან და საუბრობთ ამ თემაზე. დავიწყოთ გუშინდელი ფაქტით, ნამდვილად სამწუხარო ფაქტი მოხდა. მთელ საქართველოში ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა ვაქცინის შემდეგ განვითარდა ალერგიული ფონი, ანაფილაქსიური რეაქცია. ბევრი სხვადასხვა პოზიცია, ასე ვთქვათ, მოვისმინეთ, სხვადასხვა რეაქცია ჰქონდა ადამიანებს. ზოგი ფიქრობს, რომ ეს იყო ექიმების დაუდევრობა, ზოგი ფიქრობს, რომ ეს იყო ექთანზე ზეწოლა და ამიტომ გაიკეთა ვაქცინა ამ ექთანმა და შემდეგ ესეთი შოკური მდგომარეობა მიიღო. თქვენი პირად თქვენი დამოკიდებულება როგორია ვაქცინაციასთან დაკავშირებით და აი ამ ფაქტთან? იცით, მეც ძალიან განვიცადე, რა თქმა უნდა, ვინც არ უნდა ყოფილიყო ეს ექთან იქნებოდა თუ ჩვეულებრივი სხვა პროფესიის ადამიანი. და მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ექიმების შეცდომა ეხა, ნამდვილად ასევე ვერ ვიტყვი. ეტყობა გუში, როგორც თქვენ სპეციალისტებმა, და მე არავარ კომპეტენტური ამ საქმეში, რომ ეს ანაფილაქსიური გვერდითი მოვლენების შემთხვევები არის. შეიძლება იყოს 1000-ში ერთი კაცი, მაგრამ როგორც ჩანს, მოხდა ისე, რომ ამ ქალბატონს ახალგაზრდა გოგონას მისცა ეს რეაქცია. მაგრამ ეხლა იცით რა არის, ძალიან ბევრი სენსაციის მოყვარული ჩაერთო, ძალიან ბევრმა ნიშის მოგებით დაიწყო საუბარი, აი ჩვენ რო ამბობდით. მაგრამ მოდით სხვა მხრიდან შევხედოთ, ძალიან ცუდი ფაქტია და მე ძალიან იმედი მაქვს, რომ ეს გოგონა გადარჩება. ნამდვილად არ მინდა დაუშვა ცუდი რამ. მაგრამ მეორეც არის, რომ არ უნდა გავიკეთოთაც რა. მე მაგალითად ყველაზე საშინლად გადავიტანები კორონავირუსი. მე არ მგონია ახალციხეში 2 და 3 იყო ჩემზე მძიმე მდგომარეობაში. მიუხედავად ამისა, მე ვამბობ, რომ როდესაც ჩემი დრო მოვა, ალბათ ჯერ ახალი გადატანილი, მაგრამ და არ ვიცი, როგორც მიუბნებიან მედიკები, არ შეიძლება ჩემი აცრა, აუცილებლად გავიკეცებ აცრას, რა თქმა უნდა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ადამიანებს რაღაცა წინასწარი გამოკვლევა ჩაუტარდეთ. იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით წინდა წინ ვის ერა რეაქცია იქნება. მე უფრო ამ მხრივ ვიხრები, რომ შესაძლებელია ან ადამიანის ხომ აქვს რაღაცა სამედიცინო მონაცემები, როგორი ტიპის აცრებია გაკეთებული, ან რომელ წამალზე აქვს ალერგია. მე მაგალითად მე თვითონ კინაღამ გადავყევი ერთ-ერთ ანტიბიოტიკს, სინჯი არ გავიკეთე ჩემი დაუდევრობით და კორონამ კი არა და კინაღამ იმ ანტიბიოტიკის რეაქცია რომ არ ყოფილიყო მექთანი, მე ამას რა თქმა უნდა ვერ გადავიტანდი. ანუ იყო საუბარი, რომ ეს ექთანი იკეთებდა პერიოდულად სხვადასხვა ინექციას, თუმცა მას ალერგიული ფონი არ ჰქონდა. ხო, გავიგე, რომ ვირუსის გრიპის, ჩვეულებრივი გრიპის ვირუსის ინექციებს იკეთებდა და თვითონ ამ ასტრაზენეკაზე ძალიან ბევრი ჭორიც არის, სიმართლეც არის. ბევრმა ქვეყანამ უარყო, ვიცით კი ამის შესახებ, ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ მე კიდევ ვფიქრობ, რომ ალბათ, რა ვიცი, რატომ არის ქალბატონ ცირა სკეპტიკური დამოკიდებულება მოსახლეობაში? 15 მარტიდან დაიწყო ჩვენთან ვაქცინაცია ნოასტრაზენეკით და 71000 არაოფიციალური წყარო ალბათ, მაგრამ 71000 მედპერსონალიდან მხოლოდ 3500 დარეგისტრირდა პირველ ეტაპზე იმისთვის, რომ ვაქცინა გაეკეთებინა. თავად მედიკოსებიც არენდობიან ვაქცინას. რატომ არის ეს უნდობლობა და სკეპტიკური დამოკიდებულება თქვენ როგორ გქონიათ? რაც არ ვიცით, იმის მიმართ ყოველთვის გვაქვს უნდობლობა, ეს ერთი. მეორე, ამას წინ მოყვა ძალიან დიდი კორეა დელი მოგეხსენებათ. ეხლა მთელი მოსახლეობა 99.9% სოციალურ ქსელებშია ჩართული. ჩვენ ვღებულობთ მაქსიმალურად ძალიან ბევრი ინფორმაციას.
ცალკე ჩვენი მედიკებიც ერთი ნაწილი მედიკების ამბობს რომ ეს ძალიან კარგია, მეორე ნაწილი ამბობს რომ მავნებელია, ამ ადამიანებმა ვის დაუჯერონ არიციან და არის ეს შიში ბუნებრივია და ეს უშინდელმა შემთხვევამ თითქოს რაღაცნაირად გაანამტკიცა ეს შიშიც, მაგრამ აი ვერ გეტყვით, მაგრამ მე ძალიან ბევრი ევროპის ქვეყანაც ვიცი რომელიც მიმდინარეობს ამ აცრის, რა ქვია, ამ წამლით აცრა და აი ვერ გეტყვით. ნებისმიერ აცრას აქვს ალბათ ნებისმიერ მოვლენები, მაგრამ თუ ახლა ამ გოგონაზე და არის დამამტკიცებელი რომ ზეწოლა განხორციელდა და არ უნდა დააცრა, ეს სხვა მიმართულება აქვს უკვე. ეს უბრალოდ არის ვარაუდები, რომელსაც გამოხმარებია დია. მაგრამ როგორ მედათქა, როგორ ვიტყვით ამას რომ მოხდა ზეწოლა ან არ მოხდა, ვიღაცა წერს რომ თვალებში ეყობოდა რომ ეშინოდა, ნუ ცოდვა არ უნდა დავიდოთ ახლა. ან ნებაყოფლობითი იყო და დააძალეს, მაგრამ მოდი ან დაველოდოთ აბა შედეგს როგორ იქნება. მთავარია რომ გოგონა გადარჩეს. მაგრამ როგორც გითხარით, სკეპტიკური დამოკიდებულება არის მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში. თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან მაღალ განვითარებულ ქვეყნებშიც კი მოსახლეობის რაღაც ნაწილი ამბობს რომ ჩვენ არ ავიცრებით, იმიტომ რომ არენდობიან აცრას. ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ თვითონ კორონა პანდემია იყო იმდენად უცხო და იმდენად წარმოუდგენელი კაცობრიობისთვის, რომ ახლა გადავიდა ისეთივე ნიჰილიზმი აცრის მიმართ. მე მაგათ არ მიყვეს, რომ არის ეს დამოკიდებულება. ნუ რატომ არ გეშინიათ კაპიტანცირა? იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი მაგალითია ალბათ ის რომ თქვენ გამოთქვა მსურველს რომ არ აქვს პრობლემა ვაქცინის გაკეთების, მაგალითი უნდა გახდეს ალბათ ისთვის რომ არ არის შავ შიში ვერი ხსნის სიკვდილსაო და რატომ არ მეშინია გეტყვით? ჯერ ერთი როგორც იმიტომ მოგიყევით მაგალითი რომ მე კინაღა მომიღო ბოლო რომ არ ყოფილიყო ექთანი იქვე ჩვეულებრივმა ანტიბიოტიკმა. ძალიან ცუდი ალერგია მომწა, ვიხჭობოდი უკვე. ანუ რისი თქმა მინდა, იცი, თუ რეალურად კორონა სულ არ არის საჭირო? სულ არ არის საჭირო, ხო, მაგის თქმა მინდა და მეორეც კიდევ გიმეორებ, მე იმდენად მძიმედ გადავიტანე ეს ვირუსი, რომ ნამდვილად მე მეორეთ ამას ვეღარ გადავიტან და მირჩევნია დავიზღვიო თავი და ნუ რა ვქნა ახლა, როგორ ავ თქვა, არ ვიტყვი ახლა რომ ბეცმივანდო ჩემი ჯანმრთელობა, მაგრამ ალბათ საჭიროა ახლა მთელი მსოფლიო იცრება და რატომ არ უნდა ავიცრეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ღმერთმა დაიფაროს გვერდითი მოვლენებისაგან ყველა, მაგრამ არც შეიძლება რომ დაზღვეული იყოს ადამიანი ამისგან. ნამდვილად არა ვარ დაზღვეული, გეტახვებით. გუშინდელმა ფაქტმა კიდევ ხომ არ დააწია ნდობის ფაქტორი ამ შიში გაჩნდა. მე ვხედავ სოციალურ ქსელებშიც ისეც მეგობრებთან როცა ვსაუბრობ რომ აი ეხლა შენ ხომ ამობდი რომ გავიკეთებ, კიდე გაიკეთებ? მეკითხებიან და მეუბნები რომ მე იძულებული ვარ გავიკეთო, იმიტომ რომ მე მეორე ასე ამ კორონას ვეღარ გადავიტან და ამის გამო ერთი და ორი შემთხვევების გამო რა თქმა უნდა მაინც არ უნდა დავიკიოთ უკან. ერთ მეორეც არის, იცით, მოდით ესე შევხედოთ, რაც მეტი აცრილი იქნება ქვეყანაში, გარედან ტურისტი უფრო მშვიდად ჩამოვა, ხო? ანუ წარმოიდგინეთ, ვერ ჩვენ წავალთ ვერსა, დავანებოთ AstraZeneca-ს დავიდა, შემოვიდა Pfizer-ია სხვა უკეთესი, რადგანაც ამას ვაბრალებთ, ხო? მაგრამ ბოლოს და ბოლოს მოსახლეობა ხო უნდა აიცრას. ბოლოს და ბოლოს ბიზნესმა და ეკონომიკამ მოძრაობა უნდა დაიწყოს. ჩვენი ქვეყანა არის ტურიზმზე ორიენტირებული. თუ აცრილი ტურისტი არ შემოვიდა და დაზღვეული არ იქნა და ისე 4000 შემთხვევა ქვეყანაში გვედგა, ხო უნდა დამთავრდეს, დასრულდეს ბოლოს და ბოლოს და არ ვიცი მე რანაირად რა დავშდეთ და ველოდოთ ვიზე რა როგორ იმოქმედებს შორიდან და არ გავიკეთოთ არავინ მაშინ და უღუროთ სოფლიოს, როგორ დაიწყებენ ერთმანეთში ისინი მოგზაურობას და ჩვენ ვიყოთ ესე და უღუროთ შორიდან მაშინ. ესეც არის ძალიან გამოსვლა, ხო, ის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აცრილი როხარ და შეგიძლია შენი ახლობლები ნახო, იმოგზაურო და უშოთ ბოლოს და ბოლოს ქვეყნებიდან უკვე. ბატონო უსაფრთხოდ ითვლები, როდესაც ვაქცინა გაკეთებულა. მაგას ვამბობ. კამოდანცირა, თქვენ ხართ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი და გარდა თქვენ სოციალურ ქსელებში ესე ატეხილი აჟიოტაჟის ამ ვაქცინის ირგვლივ, ხშირად ხვდებით ხოლმე ადგილობრივ მოსახლეობასაც, გექნებათ ალბათ სხვადასხვა შეხვედრა, არც ეს იქნება ონლაინ თუ ეს იქნება რეალურად, როგორი განწყობა თვითონ ადგილობრივებში? იმიტომ რომ ჩვენთან ხომ ესეთი ეთნიკური უმცირესობაც ვართ, არიან თქვა ქართველებიც, რა დამოკიდებულება ვაქცინაციასთან დაკავშირებით? ვაქცინას თავი დავანებოთ და სოფლებმა ისე მოიხადეს კორონა, რომ დღემდე ვერ ვიხვდა რომ კორონა ჰქონდათ. თუ არ გაიკეთებენ ანტისხეულებზე ანალიზ, ეხლა რომ მივიდეთ მე და თქვენ და დავარწმუნოთ, ვერ დაარწმუნდით თქვენ რომ გრიპი ჰქონდა. ნუ წარმოიდგინეთ, მაგრამ
ამის მერე კიდე ასე არ არსებობდა ეს ვირუსი. ხო და ამიტომ შეიძლება დასვას კითხვა რომ რატომ დავიცრა როცა ეს არ მჯერა მე ამ და სამწუხარო ძალიან ცუდა მაინც არ იყო არასაკმარისი იყო ის საინფორმაციო სამუშაოები რომელიც უნდა ყოფილიყო მაგრამ მართლა ვიცი სოფლები რომლებიც თელმა სოფელმა ისე მოიხადა რომ არ სახელმწიფომ გაიგო ნუ მადლობა ღმერთს ეთყობა ჯამთელები იყვნენ ყველანი რაღაც ლეტალური შედეგიც არ დადგა მაგრამ აი მოიხადეს ვისიც ვიცი ეხლა ძალიან შორეულ სოფლებში მასწავლებლები რომ დადიოდნენ რაღაც რო იყვნენ და სკოლაში რომ დადიოდნენ და გაკვეთილები რომ ტარდებოდა და თელმა მასწავლებლებმა რომ მოიხადეს ეს ფაქტიც ვიცი ხო და ანუ აქ არის ლაბარაკი იმაზე რამდენად ინფორმირებულია მოსახლეობა რამდენად ცუდი არის ეს ვირუსი რამდენად საშიშია ეს ვირუსი და ამის შემდეგ ველაპარაკოთ უკვე ასრაზე მე მაგალითად რადგანს გადავიტანე და ვიცი ყველაფერი რაც მოყვება ამ ვირუს დღემდე ვკურნალობ ქართულებები დამიტოვა ნამდვილად მინდა რომ ავიცრა მაგრამ ყველას ამას როგორ მოვთხოვთ? არა ინფორმირებულობა ახსენე და ამისი ბრალი ხომ არ არის სწორედ ის რომ ასეთი სკეპტიკური დამოკიდებულება ვაქცინაზე და ნაკლები ინფორმაცია ხო არა აქვს ადამიანებს? რა თქმა უნდა თუ კორონა არ ჯერა რომ არსებობს და ჩვეულებრივი ვირუსი იყო და არაფერი ისეთი განსაკუთრებული მაშინ აცრაზე რატო დაგეთახმება? მე მაგალითად შემოდგომაზე ვიხოცებოდი ჩვეულებრივი ვირუსის აცრა მინდოდა იმიტომ რომ მე ყოველთვის გადამაქ ჩვეულებრივი გრიპით მძიმედ გადამაქ და ნუ ვერ მოვახციე იმას რომ ახალციხეში ვერავიცერი. ამის გულშიც მე თბილისში ვერ ჩავიდოდი, მაგრამ მე ვიცი რაც არის, ხო, მაგრამ ადამიანი რომელსაც 60 დღეში ორი რაღაცა ორი დღე ქონდა სიცხე და ფეხზე მოიხადა, ძალიან ბევრი ახლობელი ვიცი რომ ვერც გაიგო ისე მოიხადა. მე ჩემი მეუღლე ძალიან ჩავკეტე მაგალითად. იმიტომ რომ იმდენად სუბუ ფორმებში ქონდა რომ მეუბნეოდა არ ამაგდა, მეუბნე რომ გააკი, იმიტომ რომ ჩემგან გადაგედო და ორივე ჩავიკეტე სამი კვირა და იმასაც არ ჯეროდა. კი ბატონო. კანონჩია რახან არაინფორმირებულობაზე საუბრობთ და ანაფილაქსიური რეაქცია გამოვლინდა გუშინ ერთხანს მითხრა რომ პატარა სტატისტიკური მონაცემის შესახებ ვესაუბროთ მაყურებელს თუ ვის გამოვლინდა სოფლიოში ანაფილაქსიური ესეთ რეაქცია ვაქცინის გაკეთების შემდეგ ეს არ არის გამონაკლისი მხოლოდ საქართველოს იმიტომ რომ სტატისტიკური მონაცემი დიდ ბრიტანეთში ოქსფორდი და ასტრაზენეკას აზრის შემდეგ 5 მილიონი ასტრელი ადამიანიდან ასეთი შოკი გამოვლინდა 41 ანუ 122000-დან ერთ შემთხვევაში გამოვლინდა. გამოვლინდა ასევე გერმანიაში 363000 ადამიანიდან სამი შემთხვევა იყო ასეთი ანაფილაქსიური შოკის. ასევე გამოვლინდა ავსტრალიაში 17 მარტის მონაცემებით 9652 ასრილიდან ანაფილაქსიური შოკი დაუფიქსირდა ერთ ადამიანს და ეს ადამიანი ასრილი იყო ფრაიზერი და ბიონეტი და ასე შემდეგ. ანუ არსებობს ამერიკაში დაფიქსირდა ასევე 2500 შემთხვევიდან დაფიქსირდა რამდენიმე ასეთი შოკი. ანუ არსებობს სტატისტიკური მაჩვენებელი იმისა, რომ მხოლოდ საქართველოში არ მოხდა ეს და ეს არის რეაქცია, ასე ვთქვათ, და გამოვლინდება ეს რეაქცია არავინ არ იცის. რაც შეეხება ასტრაზენეკას თვითონ პრეპარატს, ხომ არ იქნებოდა თქვენთვის, პირადად თქვენთვის, მიუხედავად იმისა, რომ ამბობთ, რომ ასტრაზენეკათი აცრას არ იქნება თქვენთვის პრობლემა ვაქცინის გაკეთება, ხომ არ იქნებოდა უფრო კარგი თქვათ ფაიზერი რომ შემოეტანათ, იმიტომ რომ თავიდანს იყო საუბარი ფაიზერზე, რომ ფაიზერ შემოტანათ და მე შეიცვალა პრეპარატი. ცხოვრებაში როცა რაღაცა ბრენდიც გვაქვს და კარგი ბრენდია, გვიდა რომ ის კარგი ბრენდი მივირთვათ, არ წავიცვათ, ხო და ფაიზერსაც უფრო მეტი ისაა, ხო? ავტორიტეტი უფრო მეტი ნდობა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა, რომ შემოსულიყო ფაიზერი და ადამიანებს მეტი ნდობა ექნებოდა. არ ვიცი, როგორ რატო წავიდა ასეთი საინფორმაციო ომია ესეთი, თით ნაწილობრივ დეზინფორმაცია, ნაწილობრივ სიმართლე. თუმცა მე ახლობლები ვიყავ გერმანიაში და მე უბნებია, რომ აქაც იცრებიან ასტრაზენეკაცი, აქაც არიან ადამიანები, რომლებსაც ნაწილი ამას იკეთებს, ნაწილი იმას იკეთებს. აი რა გიყრათ? იმდენად დიდი მე ხანდახან უთქვა ნეტა არ გქონდეს ამდენი საინფორმაციო წყარო. იმიტომ რომ მე ხარ რაც ჩამოთვალე დეგენი ვიცი, წავიკითხე და ყველაფერს გაცნობილი ვარ, მაგრამ ნუ არის ადამიანების კატეგორია, რომელიც რაღაცა მაგალითად რელიგიურ ინსტიტუციებს უფრო უჯერებს, ან რაღაცა პარტიას უჯერებს, რომელიღაცა ოჯახის წევრს უჯერებს, რომელიც ძალიან ისეთი კომპეტენტური გონია თავისი თავი, აი რა გითხრათ, ძალიან ჭრელია ეს დამოკიდებულება. რელიგიური სასულიერო პირები ვახსენეთ და იყო ესეთი მომენტიც, როდესაც თქვა ჯანდაცვის უწყება რელიგიურ სასულიერო პირებს თხოვდნენ რომ დახმარებოდნენ იმ საქმეში რომ გაევრცელებინათ ვაქცინის უსაფრთხოების შესახებ ინფორმაცია, რაზეც ეკლესიამ უპასუხა რომ ისი საქმე არ იყო და პროპაგანდას ვერ გაუკეთებდა. ბატონო, ძალიან მომეწონა ეს პასუხი.
სწორედ ესეთი რატომ პასუხები აქვს. მოგეწონათ, არ შეიძლება და რომ გაეკეთებინა პროპაგანდა ეკლესიას, ანუ არის პროპაგანდა მოდი არის ინფორმაციის გავრცელება. ინფორმაციის გავრცელება ერთია. მაგრამ აქ რას მიმაგას არ წყობდნენ, ელტყობას წყობდნენ იმას, რომ ეკლესიას, როგორ თქვა, აი ეკლესიას დიდი გავლენა აქვს მოსახლეობაზე, ხო? და რაღაცა იდეოლოგიური ზეწოლის იმედი უფრო ექნებოდათ, ვიდრე ის, რომ ჩვეულებრივ ციფრ მეც გავავრცელებ ჩვეულებრივ ინფორმაციას, რატო მეც მაგ რაღაც ჩემი პატარა ავტორიტეტი და ვიღაცა ათი კაცი მაინც დამიჯერებს, ხო? მაგრამ და ეკლესიამ ძალიან დელიკატურად უთხრა, რომ ეს არის ადამიანების არჩევანი და მე ვერ ჩავერევი ამ საქმეში. თუმცა სხვა რაღაცებში შეიძლება ერეოდა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი პასუხი გასცა და გამიკვირდა სიმართლე რომ გითხრათ. როცა სახელმწიფო ძალიან ლოიალური იყო ეკლესიის მიმართ, შობის დღესასწაული გავიხსენოთ, როდესაც მათ მისცეს უფლება კომენდანტის ათის გარეშე, ვთქვათ, ეკლესიაში მისულიყვნენ, როდესაც აღდგომის დღესასწაულის ჩატარების უფლება ჰქონდა და ჩვენ ნახეთ ქუთაისში რა ხდებოდა ამ დროს, და სახელმწიფო დათმობებზე წავიდა ეკლესიასთან, რამდენს ეკლესიამ უარი უთხრა მას, იმასთან დაკავშირებით, რომ ვაქცინის შესახებ ინფორმაცია გაერთიანებს. რატომ ჭირდება ეკლესიის ჩართულობა, რა ძალა აქვს ამ ეკლესიას? ძალა რა, როგორ არა აქვს, აქვს ძალა. და ვიცი, მე ვერ გეტყვით ახლა მომწონს თუ არ მომწონს, ეს ჩემი სუბიექტური აზრია. ყველა ადამიანი თავისუფალია და თავისი პირადი ცხოვრება ისე უნდა მომოწყვიტო, არც ეკლესიას უნდა კითხოს და არავის არ უნდა კითხოს, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში. ეგ ერთი, მისი პირადი გადასაწყვეტია ყველაფერი და არავის არ ეკითხება ჩემი პირადი სივრცე, არც ეკლესიას, არც პრემიერს, არც პრეზიდენტს და არავის. მაგრამ მეორეა, რომ ნახეთ ახდება, ეკლესია მიჩის, რომ ხალხი არის სკეპტიკურად განწყობილი. თუ რაღაცა შემთხვევები რომ მოხდეს და აინახე მე ჩემი იდეოლოგიური მუშაობის შედეგად მივიღე ეს და მე მეტად აგრესიულად განწყობილი მრევლი უნდა მიიღოს და რა შეაწყობს? რა თქმა უნდა, არაწყობს და სულაც არ არის გაცეკვირი. ეს არის თავდაცვის პოზიცია ალბათ. რა თქმა უნდა. კი ბატონო. რაღაცეებს მინდა რომ შევეხოთ კორონავირუსის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს და ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული რაც ამ პერიოდში კიდევ იყო, ეს არის შეზღუდვები და კომენდანტის საათი, რომელიც არ მოიხსნა ამდენი თვეების განმავლობაში და რომელსაც ხალხი ელოდება. სხვადასხვა რამდენიმე დღის წინ წავიკითხე რომ ნიდერლანდებში სასამართლომ ცნო არაკონსტიტუციურად კომენდანტის საათი 9-დან დილის 5 საათამდე და მის ანუ მოითხოვა რომ ეს შეზღუდვა მოხსნილიყო. რამდენად სწორად მიგაჩნიათ კომენდანტის საათი ის დატოვება და რას უკავშირებთ თქვენ რომ ყველა შეზღუდვა მოიხსნა დღის განმავლობაში და 9-დან 5 საათამდე ანუ არ შეგვიძლია და ეთქვით ნებისმიერი შეზღუდვა, მოდით აქედან დავწყოთ, არის ნებისმიერი შეზღუდვა, რაც არის რომ ადამიანი ვერ შედის და კაფეში ვერ სადილობს და უშოთ მუზეუმში არის უფლების შელახვა. ნებისმიერი შეზღუდვა, იძულებით თუ არა, ჩვეულებრივი დეფინიცია რომ გავაკეთოთ აი ამ შეზღუდვა სიტყვა. მაგრამ კომენდანტის საათი ჩვენი ხასიათიდან გამომდინარე წარმოიდგინეთ თქვენ რომ უფრო მეტად ცხოვრება საქართველოში იწყება ხოლმე 9 საათის მერე ღამე, ხო, უფრო მეტად განსაკუთრებით დედაქალაქში. კაი, დავანებოთ თავი, რეგიონები უფრო წყნარია, 10 საათის მერე ცხოვრება წყდება, მოძრაობა, რაღაც ახალგაზრდები კი არიან ხოლმე ქუჩაში, მაგრამ მაინც. ეგ ერთი და მეორეც სხვა შეზღუდვები, ну როგორ ჩანს ჩვენს ჯანდაცვის ამინისტროსაც და სპეციალისტებსაც მიაჩნიათ რომ ყველაზე დიდი გავრცელების საშიშროება უნდა იყოს საღამოთი სამუშაო საათების შემდეგ. ალბათ ამას თუ ის, თუმცა მე მაგალითად გავახანგრძლივებდი კომენდანტის საათს. იმიტომ რომ ეხლა ზაფხულის თვეებია და 9 საათი ფაქტიურად შუადღეა, ხო? როცა ადამიანი სამსახურიდან მოდიხარ, გინდა გაისეირნო, გარეთ გაყვიდე და შესაძლებელი იყო ეს კომენდანტის საათი ისეთი უმტკივნეულო ყოფილიყო ღამის 12 საათიდან დილის 6 საათამდე, რომ ძალიან დიდი მოძრაობა არ ყოფილიყო და ეს ახლა ვთვლი რომ მართლა ზაფხულის თვეებში უკვე ძალიან ხანმოკლე არის, თუ შეიძლება ასე ითქვას. თუმცა კი ყველა ქვეყანას თავისებური აკრძალვა აქვს მაგალითად, ხო? იგივე იტალიაში და ესპანეთში გახსოვთ, როგორი კომენდანტის საათი იყო, დღეს ვერ გამოდიოდა ხალხი გარეთ. და რა უნდა იყოს, რა უნდა გააკეთოს? ძვირვარებდა ეს ვირუსი. ახლა რაღაცნაირად შევეჩვიეთ კიდეც, რაოდენობამაც იკლო. გავხსენით რესტორნები, სპორტული დარბაზები, სკოლებში ვატარებთ ადამიანებს, უმაღლეს სასწავლებლებში. მეხუთე კლასამდე პირბადეს არ ვუკეთებ ბავშვებს, როცა ასეთ დისტანცია ყველაზე რთულია და რთულად დასაცავია, თქვათ, მეხუთე კლასამდე ბავშვებში, ხო? და ამავე დროს პერიოდულად ვამბობთ, რომ არ უნდა პერიოდულად პარალელურად ვამბობთ, რომ არ უნდა გახვიდეთ 9 საათიდან გარე.
ვიყავით. მაშინ როცა სოფელში 9 საათიდან გარეთ არავინ არ დადის სიმართლეს. რა თქმა უნდა, ალბათ დიდი ქალაქების პრობლემა. კი, კი. არა, დღევანდელი საუბენდათი საათი ნამდვილად გეთახმებით, რომ ძალიან ადრე იხურება მოძრაობა და ალბათ გახანძლიობა შეიძლება ხლად მოხსნაზე ვერ გეტყვით. ალბათ სახელმწიფოსაც ჩიში აქვს, რომ ისევ არ იმატოს. გახსოვთ 4000 შემთხვევა იყო დღესი და ეს პატარა საქართველოსის არ დამღუპელი და რამდენი ადამიანი დავკარგეთ, როცა პირველ ეტაპზე საერთოდ სიკვდილიანობა არ ყოფილა. ესეც არის ხომ შედეგი იმის, მაგრამ რა ვიცი, როგორ გითხრათ, შესაძლებელია გახანძლდეს კომენდაციაც, მაგრამ მე მგონი არის ამას საუბარი. თლიანად მოხსნაც, მე მგონი რომ ზაფხულის თვეებში, როდესაც უკვე ტურისტული სეზონი გაიხსნება, არც ეს აღარ შეგვაწუხებს. შეიძლება უკავშირებენ ხოლმე ამას პოლიტიკურ აქტივობას, ამაბე რომ ამის პოლიტიკური აქტივობა იბლოკება თქვა ოპოზიციისთვის. და უშლის რომ მაიცარია გარეთ. ჩვენ ვიზღუდებით, ჩვენ ადამიანები, რომლებიც არ დავდივართ აქციებს, თორე ისინი მაინც აწყობენ აქციებს, რა ვიცი. თქვენ გოგია არის შეზღუდო, ან ვინმე დააჯარი ბენს. ახლა 5000 კაცი რო გამოვა დადგება ყველა სხვა ვერ დააჯარიმებენ ახლა ბუნებრივია ან ვიცით აქციებს რა მოყვაშებელია და ოპონენტი ყოველთვის ფიქრობს ასე ხო ასე ფიქრობს რომ მე შემიზღუდეს იმიტომ რომ ქუჩაში არ უნდა გამოვიდე მაგრამ მე კიდევ ვამბობ რომ ეხლა უკვე მართლა საჭიროა გახანძლება იმიტომ რომ მართლა ძალიან ძალიან ადრე იკეტება უკვე ქალაქები მოძრაობა იმიტომ რომ სამთრის თვეებში კიდე გასაგებია ახლა მალებნელდებოდა ცივა და შეიძლება ადამიანს არც ეხალისებოდეს გარეთ ყოფნა მაგრამ ეხლა უკვე ძალიან მძიმე თვითან ჩემთვისაც ძნელია უკვე რომ სადღაც 9 საათია ჯერ კიდე ლამის დღე არის და შენ ვერ გადიხარ ვერსად ალბათ ესეც მოიხსნება არ ვიცი და ვერ გეტყვით მაგრამ ზოგადად კომენდანტის საათი ჩემზე ძალიან ცუდად მოქმედებს იმიტომ რომ მე მახსოვს 90-იანი წლებიდან პოლიტიკური კომენდანტის საათები და მე არ მიყვარს პირადად გინდა კორონას გამო იყოს და გინდა პოლიტიკური ჩემთვის არის მძიმე დასატანი მაგრამ აი როგორ არ ვთქვა ალბათ ალბათ საჭირო იყო მაგრამ მოხსნაც არის საჭირო შემდეგ კი ბატონო ორმის მადლობა ქალბატონცი რა გაცემაში მონაწილეობისთვის დაგემშვიდობები დამშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მე ძალიან დიდი მეცვიტოვებ რომ ჩვენი გადაცემის ჩაწერიდან ეთერში გასვლამდე არ იქნება პრობლემა იმის რომ ამ ადამიანს 67 წლის ქალს ემართება იმედი მაქვს რომ სულ მალე ის გამო ამ მდგომარეობიდან და დაუბრუნდება ჩვეულ ცხოვრებას კი კი მე მაგალითად გეტყვით ერთ რამეს არასამთავრობო სექტორი ყველაზე ძალიან დავზარალდით ამ შეზღუდვებით ხო იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ღონისძიება ჩაგვეშალა ტრენინგები სწავლები კი გადავედით ეს ონლაინ სწავლებებზე მაგრამ რამდენი რამე ჩვენს დავკარგეთ ხო ანუ ვიზარალეთ ამით მაგრამ მე მაინც ფიქრობ რომ ადამიანის ჯანმრთელობა არის ნომერი პირველი მე ასე ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და ჯანმრთელობას გისურვებთ ჩვენს მენელსა და მაყურებელს ერთიდობებით ნახვამდის